მოგესალმებით, ვაგრძელებთ უკვე გადამეორების ფარგლებში სავარჯიშოების შესრულებას ახსნების გარეშე და პირველი სავარჯიშო კვლავ გვაქვს არტიკლებზე ე და ენ არტიკლი, რომელიც უნდა მოვათავსოთ ამ გამოტოვებულ ადგილებში, გადავწეროთ ჩვენს რეულებში და ან ფურცლებზე და დავურთოთ ქართული თარგმანები. მეორე სავარჯიშო უკვე შემოვიდა ნაცვალსახელები მე, შენ, ის, ჩვენ, თქვენ, ისინი, ესე იგი მე, აი, იუ, შენ, ჰი, ში, ით არის ის, ოღონდ ჰი მამრობითისთვის, ში მდედრობითისთვის, ით საშუალოსთვის, ვი ჩვენ, იუ თქვენ, დეი ისინი. აქ წარმოდგენილი არის დიალოგის ფორმის პატარა წინადადებები, სადაც არის ესე იგი კითხვითი წინადადებები და შემდგომ თითქოს პასუხები. სწორედ აი ამ პასუხებში უნდა მოვათავსოთ ჩვენ შესაბამისი ნაცვალსახელები, რომელსაც თქვენ არაჩვეულებრივად გააკეთებთ დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ ჩვენ ეს ძალიან კარგად გავიარეთ. აუცილებლად დაურთეთ ქართული თარგმანები თითოეულ სავარჯიშოს. მესამე სავარჯიშო, right, am, is or are. აქ უკვე შემოვიდა ყოფნა, ზმნა, ანუ მე ვარ, შენ ხარ, ის არის, ჩვენ ვართ, თქვენ ხართ, ისინი არიან და ასე შემდეგ. მოცემული არის წინადადებები, გამოტოვებული არის ყოფნა ზმნის ჩასასმელი ადგილები და ჩვენ მართებულად უნდა ჩავსვათ ის ყოფნა ზმნა, რომელიც შეესაბამება წარმოდგენილ არსებით სახელს ან არსებით სახელებს. ალი, მაგალითად, ალი and ნადია students, ალი და ნადია არიან სტუდენტები, უნდა იყოს წესით. რადგან ალი და ნადია ორნი არიან, შესაბამისად იქნება მრავლობით ის გაომხატველი ყოფნა ზმნა, რომელიც არის are. Ali and Nadia are students. გთხოვთ, რომ ამ სავარჯიშოსაც, როცა შეასრულებთ თქვენს რეულებში ან ფურცლებზე, აუცილებლად დაურთოთ ქართული თარგმანები. შემდეგი სავარჯიშო გვაქვს ასეთი: this, that, these და those. ეს რა იყო? ეს იყო ჩვენებითი, ანუ მიმართებითი ნაცვალსახელები, სადაც ჩვენ ვაჩვენებთ ხომ ეს, ანუ რაღაც არსებით სახელზე ეს, რომელიც ჩვენთან ახლოს არის, ესენი, ის არსებითი სახელები უკვე მრავლობითში, რომლებიც ჩვენთან ახლოს არის, ან that, ის არსებითი სახელი, რომელიც ჩვენგან შორს არის, ან those, ის არსებითი სახელები, რომლებიც ჩვენგან შორს არიან. სწორედ აქედან გამომდინარეობს ეს პატარა სავარჯიშო და აი ხელის და არსებითი სახელის დისტანციის მიხედვით თქვენ უნდა დაადგინოთ აქ რომელი ჩვენებითი ნაცვალსახელი იქნება. კეთილი. შემდეგი სავარჯიშო გვაქვს მეხუთე სავარჯიშო, სადაც არის უკვე წარმოდგენილი არის, აი ესეთი, მაშინ როდესაც ვხსნიდით ამ გაკვეთილს, ვამბობდით ესეთ რამეს, რომ there is და there are, არის, აი ესეთი რამე აქვს ინგლისურ ენას, რომელიც ესე არის თარგმნება. there საერთოდ ცალკე ნიშნავს იქ, მაგალითად, ხო? მაგრამ ეს ის იქ არ არის. ამ შემთხვევაში ამას ესეთი პირდაპირი თარგმანი არ აქვს. და ყოველთვის ასე თარგმნით ხოლმე, მაგალითად, there is a bed. ლოგინი არის, უმჯობესია ხოლმე სად არის ესეც რომ იყოს ნათქვამი, there is a bed in the room, მაგალითად, ოთახი, ლოგინი არის ოთახში და ასე შემდეგ. მოკლედ, there is არის მხოლობითი, როდესაც გვაქვს მხოლობითი არსებით სახელებზე საუბარი, ხოლო there are არის მრავლობითი არსებითი სახელების შემთხვევაში. შევხედოთ ამ სურათს, სურათზე მოცემულ არსებით სახელებს და ტექსტს გვერდზე, სადაც უნდა ჩავსვათ მართებულად there is იქნება თუ there are იქნება. მოკლედ, გავაჩეროთ, შევასრულოთ სავარჯიშო და მე კვლავ განაახლეთ ყურება, მე კი გავაგრძელებ მეექვსე სავარჯიშოს ახსნას. ეს არის ტესტის ტიპის სავარჯიშო. შეგიძლიათ როგორც ტესტია, ისე გადმოწეროთ, ან შეგიძლიათ მხოლოდ მართებული პასუხი აერჩიოთ და მართებულ პასუხთან ერთად გადმოწეროთ წინადადებები და აუცილებლად დაურთეთ ქართული თარგმანები. ბევრი ახსნა ამას არ ჭირდება. გავივლიერთ ორ წინადადებას. Is a book on the desk. ანუ წიგნი არის მაგიდაზე. ანუ რა თქმა უნდა იქნება there is, ხო? There is a book on the desk. Pere bananas არის ბანანები. ესე იგი these are bananas, რადგან არ წერია ესენი არიან ბანანები. ესე იგი იქნება ესენი არიან ბანანები და ასე შემდეგ. ესეც მეექვსე სავარჯიშო.
შემდეგი გადავედით revision 4-ზე. პირველი სავარჯიშო კვლავ გვეუბნებიან, რომ ე და ენ არტიკლი ჩასვით, ეს იმდენად მნიშვნელოვანია. მე მაშინვე ვთქვი, რომ როცა ვხსნიდი ამ გაკვეთილს, რომ ძალიან ხშირად შევხვდებით თითქმის ყველა დონეზე და დავხვეწავთ უფრო მაღალ დონეზე შევისწავლით. აგვაქვს ასევე განსაზღვრული არტიკლი, რომელსაც მოგვიანებით შევისწავლით. ესენი არიან განუსაზღვრელი არტიკლები, უკვე ვიცით როგორ, სად, რა გავაკეთოთ. პირველი სავარჯიშო აქედან გამომდინარეობს, გთხოვთ დავწეროთ ერთ სავარჯიშო და ყველა არსებით სახელს მივწეროთ ქართული თარგმანი. მეორე სავარჯიშო გვაქვს rights plurals, დაწერეთ მრავლობითები. აქ წარმოდგენილია მხოლობითი არსებითი სახელები, ჩვენ კი დავურთოთ მრავლობითი არსებითი სახელები და დავ თუ ასევე ქართული თარგმანი. თქვენ უკვე იცით, ალბათ გააჩერებთ ამ ვიდეოს, შეასრულებთ და მერე განაახლებთ ყურებას. მე კი გავაგრძელებ მესამე სავარჯიშოში. უნდა ჩავწეროთ გამოტოვებულ ადგილას ნაცვალსახელები. Are you and Josh friends? შენ და ჯოში მეგობრები ხართ? Yes, we are. დიახ ვართ. Is Lucy at school today? Lucy სკოლაშია დღეს? Yes, she is. დიახ. და ასე შემდეგ. მოკლედ ამ სავარჯიშოს შევასრულებთ, როგორც წესი დარიგია, აუცილებლად ქართული თარგმანები თურთ. მეოთხე სავარჯიშო. Write M is or R. დაწერეთ M, is an R-ი, ხო? ანუ ყოფნა ზნები. და ესეც უკვე კარგად ვიცით, Mr. and Mrs. Davis teachers. Mr. და Mrs. Davis-ი ალბათ არიან მასწავლებლები, ხო? Mr. and Mrs. Davis are teachers. მერე წერია, რომ you 11, შენ 11-ის და კითხვის ნიშანი აქვს, ანუ ეკითხება ალბათ, ხო? 11-ის ხარ, 11 წლის ხარ. როგორ კითხავს? Are you 11? და ასე შემდეგ. მოკლედ ეს სავარჯიშოს გადავწეროთ რეულებში ან ფურცლებზე, რომელსაც აუცილებლად უნდა ეწეროს თქვენი სახელი და გვარი შესრულების თარიღთან ერთად და დაურთოთ ქართული თარგმანი. მეხუთე სავარჯიშო. რა გვაქვს მეხუთე სავარჯიშო? Write this, that, these or those. დაწერეთ ეს, ის, ესენი ან ისინი. ესენი არიან ჩვენებითი ნაცვალსახელები. სწორედ ხელისა და არსებითი სახელის შორის არსებული დისტანციის მიხედვით უნდა მივხვდეთ ეს, ანუ ახლოს მდებარეობს და მაგაზე ამბობს, that შორს მდებარეობს და ამაზე ამბობს, თუ these ახლოს მდებარეობს მრავლობითებით ამაზე საუბრობს, თუ ზოუს შორს მდებარეობს არსებითები და ამაზე საუბრობს. მოკლედ, ვიცით ჩვენ ეს ჩვენებითი ნაცვალსახელები, ამიტომ გთხოვთ დავწეროთ ეს სავარჯიშოებიც და დავურთოთ ქართული თარგმანები. და მეექვსე სავარჯიშო გვაქვს ასეთი: there is, that there are, უნდა ჩავსვათ აქ. თუ კი მხოლობითი არის, მაშინ there is იქნება, თუ კი მრავლობითი არის, მაშინ there are იქნება, ხო? A table in the kitchen. There is a table in the kitchen, ხო? მაგი და არის სამზარეულოში. Three books in the bag. სამი წიგნი ჩანთაში. ვიტყვით, there are three books in the bag და ასე შემდეგ. მოკლედ ამ სავარჯიშოსაც დავწერთ ჩვენს რეულებში. მეშვიდე სავარჯიშო. მეშვიდე სავარჯიშო წარმოდგენილია ტესტის სახით. თქვენ როგორც უკვე გეუბნებით ხოლმე ტესტების დროს, შეგიძლიათ გადაწეროთ ეს ტესტების სახით ან გადაწეროთ მხოლოდ სწორი პასუხები და აუცილებლად დავურთოთ ქართული თარგმანებით. აქ არის ძირითადად ამ სავარჯიშოში საუბარი არის, მე მგონი, კუთვნილებებზე, იმიტომ რომ სარა აპოსტროფეს ნიშნავს სარას, ხო, ვიღაცა, რაღაცა. Dad is a teacher. Мама არის მასწავლებელი. ესე იგი იქნება Sara's dad is a teacher. Sara's мама არის მასწავლებელი. This is my dog. ეს არის ჩემი ძაღლი და ასე შემდეგ. მოკლედ, აი ასეთი ტიპით უნდა გავაკეთოთ ეს სავარჯიშოები. მეშვიდე. Write the questions and answers. ანუ დაწერეთ შეკითხვები და უპასუხეთ. ესე იგი, questions არის კითხვები, answers პასუხები, ხო? კითხვები უნდა დავწეროთ იმ სიტყვებიდან გამომდინარე, რომელი სიტყვებიც აქ გვაქვს წარმოდგენილი, ხოლო პასუხები უნდა გავცეთ ამ სურათებიდან გამომდინარე. Paint არის ხატვა და can-ზე არის ეს წინადადებები, ანუ შეგიძლია. Can she paint? შეუძლია მას ხატვა? Yes, she can. დიახ, შეუძლია, ეგერ ხატავს. მერე თევზი მღერა წერია. Can it sing? შეუძლია მას მღერა? No, it can't. არა, არ შეუძლია და ასე შემდეგ. მოკლედ, ოთხივე საკითხი დავწეროთ, დავურთოთ ქართული თარგმანები. სულ ეს იყო ამ გაკვეთილის
ფარგლებში შესასრულებელი სავარჯიშოები, მე ველოდები რომ თქვენ შესრულებულ სავარჯიშოებს, უკვე რომელიც გააქვთ შესრულებული რეულში ან ფურცლებზე, გადაუღებთ ფოტოებს და გამომიგზავნით შემდგომი უკვე კავშირისთვის. ყოველთვის კარგია ხოლმე რომ მე გადავხედავ, იმიტომ რომ თუ კი რაიმე შენიშვნა მექნება, გამოგიგზავნით მეილზე და შემდეგ უფრო კარგად დაგამახსოვრდებათ. მოკლედ, დროებით, გემში თობებით, მომავალ შეხვედრამდე.